გამარჯობა, ვიდობის. გამარჯობა. მოგესალმებით. დღეს კვირა და თქვენ უყურებთ გარემოს დაცვით გადაცემა ეკოვიზიას. ბუნება ღვთაებრივი ჰარმონიის გამოვლინებაა. ადამიანი კი ამ ჰარმონიის ნაწილი და როგორიც არ უნდა იყოს მისი სამწუთიერო ინტერესები, იგი მაინც განწირული იქნება, თუ ბუნების გრძნეულენას ყურს არ მიუგდებთ, მის უხილავ სულიერებას არ ვირწმუნებთ და მის ტკივილს არ გავიზიარებთ. ამ სიტყვებს ჯერ კიდევ მე-19 საუკუნეში ამბობდა ვაჟა-ფშაველა, ჯერ კიდევ მაშინ, როცა საერთოდ არ იყო ის ეკოლოგიური პრობლემები, ან თითქმის არ იყო, რომლის წინაშეც დღეს ჩვენ ვიმყოფებით. საერთოდ ადამიანი და ბუნება ყოველთვის მჭიდრო კავშირში იყვნენ ერთმანეთთან, მაგრამ მას შემდეგ, რაც დაიწყო ინდუსტრიალიზაციის პროცესი და ტექნიკური განვითარების ტემპი მკვეთრად გაიზარდა, ადამიანი დაშორდა ბუნებას, მის მიმართ მომხმარებლური დამოკიდებულება ჩამოუყალიბდა და ბუნებას ძირითადად აღიქვამს როგორც ადამიანის კეთილდღეობისთვის აუცილებელი რესურსების წყაროს. თანამედროვე სამყაროში ყოველგვარი აუცილებლობის გარეშე ხშირად ნადგურდება ჩვენი საცხოვრებელი გარემო. ამიტომ საჭიროა ბუნებასთან ურთიერთობის ისეთი პრინციპები მოუძებნოთ, რომ ჩვენ მოთხოვნილებსაც დააკმაყოფილებს და გარემოსაც არ დააზიანებს. აი მას გრადი განვითარება ქვია. ჩვენი დღევანდელი გადაცემის თემაა ბუნება და ადამიანი. ახლა ვნახოთ ვიდეო და შემდეგ ამ თემასთან დაკავშირებით უკვე სტუმართან ერთად დაგიბრუნდებით. უხსოვარი დროიდან ადამიანი და ბუნება მჭიდროდ არიან ერთმანეთთან დაკავშირებული. დედამიწა ჩვენი სახლია და აქ არსებობისთვის ყველა სასიცოცხლო პირობაა შექმნილი. პირველყოფილი ადამიანები მთლიანად იყვნენ დამოკიდებული გარემოზე. არ ესმოდათ ბუნებრივი მოვლენების არსი და მათ აღმერთებდნენ. ცეცხლი, წყალი, მიწა, ხეები, ჭექაქუხილი და ელვა ღმერთებად მიიჩნეოდა და მათი კეთილგანწყობის მოსაპოვებლად ადამიანი რიტუალურ მსხვერპლშეწირვას ატარებდა. მაგრამ გავიდა დრო. ადამიანმა ისწავლა ცეცხლის მოპოვება, სამუშაო იარაღის დამზადება, მიწათმოქმედება და ბოლოს იმდენად გაძლიერდა, რომ ბუნების დამორჩილება განიზრახა. თანდათანობით ჩამოყალიბდა გარემოს მიმართ აგრესიული, მომხმარებლური დამოკიდებულება, რამაც შესაძლოა შეუქცევადი, კატასტროფული შედეგები მოუტანოს კაცობრიობას. მწვანე საფარი მაღალსართულიანმა შენობებმა შეცვალა, ჰაერს ავტომობილების გამონაბოლ ქვიშეერია, სიმშვიდე ხმაურმა ჩაანაცვლა, გარესამყარო დავიწროვდა, დაპატარავდა და ცხოვრება თითქოს რკინა ბეტონის ჩარჩოებში მოექცა, რამაც კიდევ უფრო დაგვაშორა ადამიანები ბუნებას. ეს აგრესიული ფონი კი, გვინდა თუ არ გვინდა, უარყოფითად აისახება ჩვენზე. მეცნიერულად დადასტურებულია, რომ სიმწვანე და ბუნება დადებითად მოქმედებს ჯანმრთელობაზე. გუნება განწყობას გვიმაღლებს და სტრესულ ფონს გვიხსნის. ბუნებაში ყოფნისას ჩვენს სხეულსა და ფსიქიკაში ძირეული ცვლილებები ხდება, რაც კიდევ ერთხელ მოწმობს, რამდენად მჭიდროა კავშირი ჩვენსა და გარემოს შორის. ამ ფონზე კი ყოველწლიურად იჩეხება ტყეების უზარმაზარი ფართობები. გარდა იმისა, რომ ტყე პლანეტის ფილტვებია, მათი განადგურება იწვევს სხვადასხვა სახეობების შემცირებას და ხშირ შემთხვევაში გაქრობას. ეს დიდი დანაკარგია კაცობრიობისთვის, რადგან ყოველ მათგანს საკუთარი, უნიკალური ადგილი უკავია პლანეტის სასიცოცხლო ჯაჭვში. წყალში იყრება ტონობით ნარჩენები, ჰაერი დაბინძურებულია მილიონობით ავტომობილისა და ფაბრიკა-ქარხნების გამონაბოლქვით. პლანეტის რესურსები ამოუწურავი არ არის და მიუხედავად იმისა, რომ მეცნიერები უკვე დიდი ხანია ლაპარაკობენ მზის, ქარისა და წყლის ენერგიის გამოყენების შესაძლებლობაზე, მაინც გრძელდება დედამიწის წიაღისეული სიმდიდრის მტაცებლური მოპოვება. თითქოს ყველამ დაევიწყა, რომ ადამიანის არსებობა ბუნების გარეშე შეუძლებელია. ჩვენ ვცხოვრობთ დედამიწაზე, ვიკვებებით მისი ნაყოფით, ვსუნთქავთ ჰაერს, ვსვამთ წყალს და არ ვზრუნავთ საკუთარი სასიცოცხლო გარემოს შენარჩუნებაზე. დედამიწაზე ძალიან ცოტა დარჩა ბუნების ხელუხლებელი ადგილები, რომლებმაც შეინარჩუნეს პირველქმნილი სახე და გადაურჩნენ ცივილიზაციის დამღუპველ ზემოქმედებას. კაცობრიობის მიერ ეკოლოგიური კრიზისის დასაძლევად უნდა გავაცნობიეროთ, რომ ბუნებაზე ზრუნვა ჩვენი უმთავრესი მოვალეობაა და გვახსოვდეს ანტუან დე სენტ-ეგზიუპერის პატარა პრინცის სიტყვები: როგორც კი დილით ხელპირს დაიბან, გულმოდგინედ უნდა შეუდგე შენი პლანეტის დასუფთავებას. დავბრუნდით ეთერში უკვე სტუმართან ერთად და გაგაცნობთ ჩვენს დღევანდელ სტუმარს, იგი გახლავთ ფსიქოლოგი ქალბატონი დალი ბერეკაშვილი. ძალიან დიდი მადლობა, რომ გამონახეთ დრო და დღეს ჩვენთან ერთად ხართ, ქალბატონ დალი, და ვისაუბრებთ ძალიან მნიშვნელოვან თემაზე, რომელსაც ქვია ადამიანი და ბუნება.
აი დამეთანხმებით ქალბატონ დალი რომ იყო დრო როდესაც ადამიანი თავს ბუნების შვილად თვლიდა ეს ქართულ ენაშიც კარგად ჩანს გვაქვს ესეთი სიტყვები დედამიწა დედაბუნება მერე მოხდა ისე რომ ერთხელაც ადამიანმა საკუთარი თავი რატომღაც ბუნების ბრძანებლად ჩათვალა და სინამდვილეში როგორი უნდა იყოს ეს დამოკიდებულება რა მნიშვნელობა აქვს ადამიანისთვის ბუნებასთან კავშირს დავწებ იმით აი ახალი ამბავი იყო რომ აღმოჩნდა წლევანდელი წელი მეტეოროლოგიური გაზომვების ისტორიიდან ყველაზე ცხელია. ანუ ეს გლობალური დათბობა არის რეალობა, უკვე დაფიქსირებული რეალობა. და ეს გლობალური დათბობა არის ადამიანის მოქმედების შედეგად. გამოწვეული. აი რაღაც გამონაბოლქვებით და რაღაცებით. რაც არის ძალიან საშიში, იმიტომ რომ რაღაცა უამრავი რაღაცა ირღვევა, ხა მე ამისი სპეციალისტი არა ვარ, მაგრამ ამას არ ჭირდება სპეციალისტობა. ეს ყველა ადამიანისთვის უნდა იყოს ძალიან საგანგაშო. და შესავლით იმიტომ დავიწყე, რომ სრულად უნდა შეიცვალოს დამოკიდებულება ბუნებისადმი, მომხმარებლური დამოკიდებულება. თავიდან მართლა ასე იყო, რომ ჰარმონიაში იყო ადამიანი ბუნებასთან. მისი ნაწილი იყო აღმერთებდა ჯერდი არც ქონდა უბრალოდ ფიზიკური შესაძლებლობა, რომ ისეთი ზიანი მიეყენებინა მისთვის. და რასაც იღებდა ბუნებისგან, მაგალითად, აი ეხლაც არის ესეთი ტომები, რომ დაუშვათ კლავენ რაღაცას. მერე მადლობას ეუბნებიან, ბოდიშს უხდიან. ანუ ესე იგი, თუ რამე გამოგაკ ბუნებიდან, ასეთ დამოკიდებულება აქვს. რაღაც უნდა ფაქიზად, უნდა მათ აქვთ ესეთი განცდა, რომ რაღაც ის არის, ცოცხალია, ღვთაებრივია და დიდი მადლობა უნდა უთხრან რამეს თუ იღებენ მისგან. და შესაბამისად მოკრძალებაც ჭირდება თუ მოკრძალება და მოფრთხილება და პრაქტიკულად გამოდის რომ რესურსები ასე არ დაიცლება არასოდეს თუ მხოლოდ იმდენს აიღებ რაც შეიძლება მერე აღდგეს. მერე თქვენ უკვე იყო აქ ლაპარაკი რომ ინდუსტრიალიზაციამ ცნობიერებად შეცვალა. რო აი მთავარია რომ რაღაც რაც შეიძლება მეტი და რა ბუნება ბუნების ასე ვთქვათ გაღმერთება რა თქმა უნდა უკვე მიამიტურად ითვლებოდა. მაგრამ ეხლა უკვე ისევ კიდე მესამე საფეხურზე ავიდა ცნობიერება. ისევ თავიდან გააცნობიერა ადამიანმა, უკვე დაუშვათ ხეების გაღმერთების ხარჯზე კი არა, უკვე ცოდნის ხარჯზე და ის ზნეობის ხარჯზე, რომ ბუნებას უნდა ფაქიზი, უნდა მოეკიდო როგორც ცოცხალს, როგორც არა როგორც რაღაცა უსასრულო ამოუწურავ რესურსს, იმიტომ რომ უკვე ნახეთ რომ არ არის ამოუწურავი რესურსი. როგორც ჩვენ რომ ვართ მისი ნაწილი და არა მისი ბრძანებელი. ანუ ესე იგი ცნობიერება უნდა შეიცვალოს და დიდწილად იცვლება ეს ცნობიერება. აი მე მაგალითს გეტყვით. მაგალითად თანამედროვე ქვეყნებში, მაღალ განვითარებულ მდიდარ ქვეყნებში ფულს იხდიან იმისთვის, რომ წავიდნენ და სადღაც ეკოლოგიური, ასე ვთქვათ, მოხალისეების როლი შეასრულონ. მაგალითად უდარაჯონ ახლად გამოჩეკილ კუებს, რომ ასე ვთქვათ, არავინ არ განადგუროს ისინი, იმიტომ რომ უკვე ცოტაა ეს კუები, უნდა უდარაჯო. ან იპოვო პატარა პინგვინები, რომლებიც დაზიანდნენ ნავთობისგან და ამიტომ ცივათ და უნდა ყველას ჩამოაცვა პატარა სვიტერი. აღარ თითქოს სასაცილოა, მაგრამ ეს იმათი გადარჩენისთვის არ და რო იცოდეთ, იცით რამდენი მოხალისეა ამაზე? რიგი დგას. ანუ ცნობიერება უკვე იცვლება და ჩვენც ამაში უნდა ჩავერთოთ, თქვენ ახალგაზრდები, იმიტომ რომ ეს ბუნება კაცო თქვენია. ამოწურული რესურსი რო დაგჭეთ და რაღაცის რო არის რაღაც საშინელი კინოები ისეთი დედამიწა გინდათ ესეთი ცოცხალი ხო გინდათ ერთ-ერთი ნიშანი იმისა რომ არასწორედ ვუდგებით არის დამახინჯება ბუნების თუ არის რაღაცა ესთეტიურად აუტანელი ესე იგი რაღაცა ძალიან გეშლება ლანდშაფტი არ უნდა დაამახინჯო. გეთანხმები, დიდი მადლობა ამათეთი პასუხისთვის. როგორი პოვოთ ადამიანება ბუნებაში ჩვენი ადგილი ისე რომ არ დავაზიანოთ და ვისარგებლოთ კიდეც? It strike გიპასუხებთ გამოჩენილი კვლევარის ჯეინ გუდოლის სიტყვებით. ჯეინ გუდოლი არის პრიმატების არჩევა ცნობილი მკვლევარი, რომელიც ცხოვრობდა მათთან და სოფლიოში ცნობილია. და ჯეინ გუდოლმა თქვა ძალიან უბრალოდ, რომ ბუნებას აქვს იმის შესაძლებლობა, რომ ყველა გამოკვებოს, მაგრამ არა აქვს იმის შესაძლებლობა, რომ დააკმაყოფილოს უსაზღრო სიხარბე. აი ეს არის. მე როგორც ფსიქოლოგი ერთადერთ რაღაცას გეტყვი, თუნდა შეიცვალოს ფსიქოლოგიური განწყობა, სტატუსი, რომ ბუნება არის ცოცხალი,
რომ ბუნება ჩვენ ვართ ბუნებასთან რა დამოკიდებულებაში. აი, როგორც ის არ ჩვენი დედა რეალურად. Ну умартивеси рагацаа ро жангва цацармуებს амазе ხო ახლა თითქოს არ არის საჭირო ლაპარაკი მაგრამ ისევ გავიმეორებ ჟანგბადი რომელთაც ჩვენ ვსუნთქავთ არის მხოლოდ და მხოლოდ ფოტოსინთეზის ანუ მწვანე მცენარეების აქტივობის შედეგი ხო ერთ ექსპერიმენტი მინდა მოგიყვეთ რომელიც მე ნახე როგორ მოხალისე ჩაკეტეს გამჭვირვალე ასე თქვა დახუფულ ჰერმეტიულ კამერაში კამერაში ჩაუდგეს რამდენიმე მცენარე და დატოვეს ნუ ეგ შეერთებული იყო რომ ის მდგომარეობა შეემოწმებინათ ექიმებს სინათლე არ იყო ჩამხრალი იყო და ნუ ცოტა ხანში რა თქმა უნდა შემცირდა ჟანგბადის რაოდენობა, ეს კაცი არ იყო კარგად, აჩვენებდა ძალიან დაბალ იმებს, რაღაც ცუდ მაჩვენებლებს, ექიმები შფოთავდნენ კიდეც, რომ უნდა გამოვიყვანოთ, მაგრამ ეს არ გამოდიოდა. მერე მიცეს საშუალება სინათლეს, რომ ასე ვთქვათ, დაენათებინა ამ კამერისთვის და რა, დაიწყეს მცენარებმა ჟანგბადის გამომუშავება ამ დახშულ კამერაში. რამდენიმე საათში აღდგა ეს ყველაფერი. აი ეს არის მოდელი ჩვენი დედამიწის. ასე რომ დამოკიდებულება უნდა შეიცვალოს. და დამოკიდებულებაზე მინდა კიდე გითხრათ. აი მე ჩემი თვალით ამაკ ნანახე, გერმანიაში რო ვიყავი, რაღაც დაბალი მწვანე ღობეები იყო, იქზების გაყოლებაზე. რა არის მეთქი ესეთ? ესო ბაყაყების, ბაყაყები რო არ გადმოვიდნენო. ნუ ეს ბაყაყებს თავისი მიგრაციის გზები აქვს 1000-წლოვანი და ნუ ადამიანებმა გაიყვანეს იქზები, მაგრამ რა ქნან? და რო გადმოდიან ბაყაყები, ჯერ ერთი თვითონ იჭყილდებიან, მეორე ერთი авария сашиში ის არის ხო სიტუაცია ну თითქოს თავისთვის გაიყვანეს ადამიანებმა მაგრამ არა იქაური სოფლელი ქალები სოფლელი ხასუსვამ ჩეულებრივი სოფლელი გერმანელი ქალები კალათებით მიდიან იმ ერთი მხარიდან აგროვენ ბაყაყებს და გადაყავთ მეორეს მხარეს რა სჭირდებათ ახლა რო ვთქვათ რა სჭირდება და იმას სჭირდებათ რომ ის გარემო ესე იგი მისია ის რუნავს არა მარტო თავის დაუშვათ სამზარეულოზე, თავის ბაღზე, არამედ აი ჭაობიროა ისიც მისია და იმასაც სულს და ჭაობში ბაყაყი უნდა იყოს. ამას სჭირდება. ამას ისიც აქვს, რა თქმა უნდა, მეორე საბოლოოდ პრაქტიკული მოგება, იმიტომ რომ ბაყაყები იქ რო იქნებიან, ყოღონაკლები იქნება და ასე შემდეგ, მაგრამ ერთმანეთთან კავშირშია ყველაფერი. ერთმანეთ, ანუ მორალური პოზიცია არის პრაქტიკულადაც მომგებიანი, მორალი. ზნეობა. ესე იგი, უზნეო დამოკიდებულება მომგებიანი აი ამ წამში მხოლოდ. და ცოტა გრძელვადიანი იმითი დამღუპველია თუ უპასუხეთ თქვენ შეკითხვას. აბსოლუტურად გეთანხმებით. ახლა ნახოთ ვიდეო და ვიდეოს შემდეგ გავაგრძელებ ჩვენ საუბარს. Some call me nature. Others call me mother nature. I've been here for over 4.5 billion years, 22,500 times longer than you. I don't really need people, but people need me. Yes, your future depends on me. When I thrive, you thrive. When I falter, you falter. Or worse. But I've been here for eons. I have fed species greater than you, and I have starved species greater than you. My oceans, my soil, my flowing streams, my forests, they all can take you. Or leave you. How you choose to live each day, whether you regard or disregard me, doesn't really matter to me. One way or the other. Your actions will determine your fate, not mine. I am nature. I will go on. I am prepared to evolve. Are you?
ჩვენ საკმაოდ აგრესულ გარემოში გვიწევს ცხოვრება, განსაკუთრებით ქალაქის მცხოვრებლებს. ჩაკეტილ უჰაერო სივრცეებში მუშაობთ, ხმაურია, დაბინძურებული ჰაერი, უამრავი ნეგატიური ინფორმაცია. ეს ყველაფერი იწვევს სტრესულ მდგომარეობებს. აი ესეთ დროს, როგორც წესი, ჩვენ გვირჩევენ, რომ გავიდეთ ბუნებაში და დავისვენოთ. და რა ხდება ამ დროს? ან როგორ მოქმედებს ბუნება ჩვენზე? ჩვენ ბუნების შვილები ვართ. ანუ ამ ქალაქურ გარემოში ჩვენ არც ისე დიდი ხნის წინ მოხვდით. ამიტომ ჩვენ ბუნების რიტმებზე ვართ აწყობილი, ხო? ხო, და როგორც კი გავდივართ ბუნებაში, ეს სტრესი დაბლა იწევს. რამდენიმე მაგალითს მოვიყვან. ჯერ ერთი, აი უბრალოდ რაღაც კატა ან ძაღლს ხელი გადაუსვა, ეს ექსპერიმენტია. შენ თვალწინ რეგულირდება ადამიანის წნევა, როდესაც უსვამ ხელს, ასე ვთქვათ, ბუნების ქმნილებას. იგივე ხდება კიდევ უფრო დიდი მასშტაბით, როდესაც გადიხარ არაჩვეულებრივად რაღაც მშვიდ იმაში, ლანდშაფტში და სუფთა ჰაერი, ჩიტების ჭიკჭიკ. კიდეც რომ არ გახვიდი, აი ფსიქოლოგიური ფსიქოთერაპევტინების მიერ გეტყვის. ფსიქოთერაპევტი უბრალოდ იმასაც გიგირჩევს, რომ აი წარმოიდგინე, იმდენად ძლიერ გენსის აქ, რომ ხარ აი იდეალურ რაღაცა ადგილას, სადაც მდელოა, ყვავილებია, ჩიტები ჭიკჭიკებენ. უკვე მიდის სტრესი წარმოდგენითაც კი. რაღაც მისტიური სულიერი კავშირი გვაქვს ბუნებასთან, რა. ხო, არ უნდა დავკარგოთ ესა, არავითარ შემთხვევაში. და რა შეიძლება სტრესი? სტრესი არ არის, უბრალოდ აი სტრესი და სახუმარო. როგორც მინიმუმ 120 ძიმე დაავადება არის დაკავშირებული სტრესთან. კუჭის წყლული, კიბო, რაღაცა შინელებები სტრესის ფონზე. ასე რომ სტრესი ეს მარტივი არ არის. მარტივი რაღაცა არ არის. და ბუნება არის მკურნალი. ამ ხრივაც მკურნალი, ჯერი მხრივაც არის მკურნალი ხალხნა, რომ აი ამ ტროპიკულ ტყეებში, სამხრეთ ამერიკის ტროპიკულ ტყეებში, ისინი უმდიდრესია, იმდენი მცენარეა და იმდენი რაღაცა არსება, რომ მარტო როგორც ამბობენ, სავარაუდოდ 1/3-ია აღმოჩენილი. და ამ მცენარეებს რა სამკურნალო თვისებები შეიძლება ჰქონდა, ჯერ აღმოუჩენელს, ხო? ეს შეიძლება არის რაღაცა კიბოს წამალი, შეიძლება ახალგაზრდობის რაღაცა ელიქსირი. დინიცის რა და ამის მაგივრად რომ მიადგება ეს კაცობრიობა და ჭრის ამ ხო რაღაც აბსურდია, ხო? ისე გამიგია რომ მცენარეებს ხანახალ ელაპარაკებიან კიდევაც და ისინი თითქოს რეაგირებენ. ესეთი გამონათქვამიც არსებობს, რომ შეძახილმა ხე გაახმო და მეცნიერები ადასტურებენ, რომ მცენარეებს ინფორმაციის აღქმის უნარი აქვთ. ადამიანებს თუ შეუძლიათ მცენარეებისგან ინფორმაციის მიღება? აი მაგრამ მეცნიერება ქვია იმას, ერთად მეცნიერება არის ადამიანის მოღვაწეობის სფერო, რომელიც ცდილობს ინფორმაცია აიღოს დაზუსტებული, გადამოწმებული ექსპერიმენტით ყველა სფეროდან, მათ შორის მცენარეებზეც. მცენარეებზე რომ აღიქვამენო, ასეთი ექსპერიმენტია დადგმული, რომ მაგალითად ისენია, რაღაც ტალღებს სიმაშობიან ესენი, ხო? აფიქსირებენ მცენარეს ტალღებს. და ერთი ადამიანი რეგულარულად, მოკლედ, ნუ ექსპერიმენტატორი ამტრევდა ტოტებს მცენარეს. და აღმოჩნდა, რომ ეს და ნუ მაშინ რაღაც ძალიან ისეთი ტალღები ჰქონდა, ხო, რაღაც შეშფოთებული მცენარეს. აღმოჩნდა, რომ ეს ადამიანი რომ შემოდიოდა დამტრევასთან დაიწყებდა, უკვე ასეთ ტალღებს გამოყოფდა მცენარე. ანუ ცნობდა შორიდან. ახლა რითი ცნობდა, მე არ ვიცი, მაგრამ ეს ექსპერიმენტი ეგეთი იყო. ასე მარტივადაც არ არის რა, მოკლედ. ჩვენ ძალიან რო გონია რომ ჩვენ ავართ ქვეყნიერების ცენტრი და მარტო ჩვენ შეგვილია სილამაზის აღქმა და მარტო ჩვენთვის არის, ნუ რაღაცა აზრით ვართ, ასე ვთქვათ, როგორ, აი მიკროკოსმი, ანუ ყველა ცოცხალი არსების თვისებებს ჩვენში არის თავმოყრილი. მაგრამ ეს თვისებები იმ არსებებშიც არის ასე გაბნეული. ერთი ძალიან საინტერესო ფაქტი მინდა გითხრათ. როდესაც მე-19 საუკუნეში ახალი გვინეის კუნძულებზე პირველად აღმოჩნდნენ ევროპელები, იქ დაინახეს წარმოუდგენელი სილამაზის ჩიტები. Ну, უწოდეს კიდე 3-4 ჩიტები. წარმოუდგენელი. გარდა სილამაზისა, ეს ჩიტები კიდე რაღაცა წარმოუდგენებს დგამდნენ. და გაოგდნენ ეს ევროპელები, რომ აქ ადამიანები არ არიან და ვისთვის არის ეს სილამაზე? იმიტომ რომ მანამდე სრულად დარწმუნებულიყვნე რომ მხოლოდ ადამიანისთვის არის. ეს ვისთვის არის? ვისთვის არის? და აი მამალ ჩიტები დედალ ჩიტებისთვის აწყობენ ამ წარმოდგენას და ერთმანეთისთვის. სხვადასხვა კულტურებში ზოგიერთ ცხოველს ან მცენარეს ადამიანმა საკრალური მნიშვნელობა მიანიჭა. რატომ მოხდა ეს?
იმიტომ რომ ესე იგი ჯერ ერთი არ იყო ეს ბუნებასთან კავშირი გაწყვეტილი და გრძნობდნენ ადამიანები პირველ ყოფილი ადამიანები თავის უშუალო კავშირს როგორც თითქოს ის არ იყო გადაჭრილი რა რაღაცა შემოერთებელი რაღაც ძარღვი მათი ცხოვრებისთვის ამ არსებებს ჰქონდათ რეალურად დიდი მნიშვნელობა და ნუ ეს განუყოფელი იყო რაღაც გაღმერთებასთან საკრალური მნიშვნელობის მინიჭებასთან. აი ეს ჰარმონია იყო რაღაცნაირი, რაღაც მიამიტური, მაგრამ იყო ჰარმონია. მე რე თითქოს დავჭკვიანდით ადამიანები, ჰარმონია გაწყდა, ო ბევრი რაღაცა, მაგრამ ისე მივხვდით რომ ისე უნდა დამყარდეს მართალია, ყველაფრის გათვალისწინებით, ყველა ცოდნის რაღაცა მიამიტობა აღარა გვაქვს, მაგრამ მეორეს მხრივ მართლა ხვდებით რომ ბუნების შვილები ვართ, არ შეულია ადამიანს ბუნების გარეშე, არ შეულია ჰაერის გარეშე, არ შეულია სუფთა წყლის გარეშე, აი მას შესაძლოა მცენარის გარეშე არ შეუძლია. აი ერთი მეორესთან ყველაფერი არის ურთულეს კავშირში. ეს კავშირები ძალიან ფაქიზად უნდა მაგალითად თემსოფლოში ხდება ეხლა ის რომ ფუტკრები იხოცებიან. და ფუტკრები გარდა იმისა რომ თაფლია პირველ რიგში არის ის ვინც ამტვერებს უამრავ კულტურას უამრავს და რატო იხოცებიან ერთ-ერთი ესე იგი საბოლოოდ არიციან მაგრამ ერთ-ერთი ვარიანტია რომ აი ადამიანები რომ მონოკულტურებს აკეთებენ ანუ მრავალფეროვნება რო აღარ არის აი ამ მონოკულტურები და რო იღებენ ეს ფუტკრები მას ასუსტებს მათ იმუნიტეტს ბიო მრავალფეროვნება არ არის მხოლოდ ასე ვთქვათ ეკოლოგების ახირება, ეს არის აუცილებლობა. ჩინეთში უკვე მაგრამ ისინი ჩინელები არიან, ხელით აკეთებენ, ხელით ამტვერებენ, გესმით, სადამდე მივიდა საქმე. ქალბატონო დალია, ყველაფერი მაინც ბავშვებიდან მოდის, ხო, ჩვენი დამოკიდებულებები და როგორ უნდა მოვიქცეთ, რომ აი ბავშვები აი აღიზარდა თავიდანვე, აღიზარდონ ბუნების მოყვარულები. როგორ ვასწავლოთ, როგორ ჩამოვყალიბოთ სწორი დამოკიდებულება? ბავშვებისთვის ჯერ ერთი მე უნდა გითხრათ, რომ თანამედროვე ბავშვები კარგად გრძნობენ აღო აუღეს უკვე თანამედროვეობას და უფრო ეკოლოგიურად შეგნებულებიც კი არიან ვიდრე უფროსი თაობა. მგეთანხმებით ამაში. და ეს ძალიან სასხარო რაღაცა წინააღმდეგობაში შედიან. Ну, პირველ რიგში, რა თქმა უნდა, მშობელი სიტყვები კი არა, თავისი მაგალითია უმთავრესი, მაგალითით და მაგალითი რა. მე როგორ თქვი, ხა პრაქტიკულ რჩევებს მე ვერ მოგცემთ, მაგრამ ცნობიერება უნდა იყოს შეცვლილი და ცნობიერება უნდა იყოს ასეთი. ბუნება არ არის რაღაცა უსულგულო ამოუწურავი რესურსი. არამედ ბუნება არის რაღაცა ცოცხალი, ძვირფასი, უძვირფასესი რაღაცა. ფაქტიურად ის რაც მე მკვებავს ყველანაირად ფიზიკურად და სულიერად. ამიტომ აი როგორ აი რაღაცა წარმოუდგენელია უდიერი მოქცევა. და ბავშვი ამას რო დაინახავს, ისედაც ხო ვამბობ რა, თანამედროვე ბავშვები ხვდებიან რომ მათ მომავალზეა ლაპარაკი, ალღო აქვთ უკვე. ეს უკვე ეკოლოგიური შეგნება, ისე იგი სიკვდილ სიცოცხლის საქმეთ არის გადაწყვეტილი. ამას პრინციპში უფრო ინფორმაციის მომატებაც იძლევა, იმიტომ რომ დღეს უფრო მეტად საუბრობთ ამ თემებზე, ვიდრე საუბრობდნენ თქვა 20 წლის წინ, ან თუნდაც 10 წლის წინ. გაიზარდა ეს. ხო, საბავშვო ბაღებში შეიძლება ეს გარემოსდაცვის თემებზე. შესანიშნავია, ამას მიყვეოდნენ, მე ვესალმები. და მაინც ტექნიკური პროგრესი ვერ შეჩერდება, ეს მნიშვნელოვანია განვითარებისთვის, მაგრამ მაშინ ამ მიმართულებით უნდა წავიდეს ეს პროგრესი. რა მიმართულებიდან წავიდეს ეს პროგრესი, რომ უფრო მეგობრული იყოს ბუნების მიმართ. საერთოდ არის თუ არა შესაძლებელი, რომ ადამიანს და ბუნებას შორის კავშირი აღდგეს. ის რაც ვითარდება ეს ტექნიკა, მეცნიერება, უნდა განვითარდეს იმის გათვალისწინებით, რომ რაღაც ბუნებ აი ხوار შეიძლება რაღაც შენობა აშენო ყველგან ზედმაზე, ხო? ყველაფრის ხარჯზე, ანუ რაღაცის ბუნება არის გასაფრთხილებელი, ეს არის იმპერატივი. მორჩა და გათავდა. მესმის რომ შენ განვითარება გინდა, კი ბატონო, განვითარდი, მოიფიქრე, მეცნიერება იმისთვის გამოიყენე, რომ ეს განვითარება არ იყოს დამაზიანებელი შენი სასიცოცხლო გარემოსთვის. აი მე მაგალითად სურათებიც მაქვს ნახე, მაგალითად გზა არის გაყვანილი, შუაში არის ხე და ისე არის ეს გზა გაყვანილი, რომ ხე არ არის, მეტყველი პირიქით გზა ესე თქვა მიყვება. კიდე არის მაგალითი, მაგალითად რომ ავტოსტრადებია გაყვანილი, მაგრამ რადგანაც იქ ძველი მიგრაციები იყო ცხოველების და გადადიოდნენ იმისთვის რომ შოსეზე არ გადავიდნენ, აკეთებენ ზემოთ გადასასვლელ ხიდებს, ამ ხიდებს ამწვანებენ
და ცხოველები მერე უკვე აი ამ წვანე ხიდებით გადა თავის ძველი მიგრაციული გზებით გადადიან სადაც საჭიროა მათთვის და არა ასე ვთქვათ შოსეზე სადაც თვითონაც იღუპებიან და ავარიის საფრთხესაც ქმნიან. აი ესეთი მიდგომებია რა თქმა უნდა. Ну, პრინციპში უცხოეთში უფრო არის ესეთი მიდგომები ვიდრე საქართველოში. Არა, ასეც ვერ ვიტყვით. მე ვფიქრობ მაინც რომ ჩვენი ქვეყანაც ვითარდება ამ კუთხით და კიდე წინ და წინ წავალთ. ქალბატონო დალი, ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა თქვენი გადაცემისთვის. ვიმედოვნებ რომ ადამიანი დაუბრუნდება თავის ძველ ფესვებს და როგორც ადრე მოიაზრებდა საკუთარ თავს ბუნების შვილად, ასევე იქნება მომავალში ყველა ჩვენგანი. იმიტომ რომ ჩვენ არ ვჭირდებით ბუნებას, ბუნება გვჭირდება ჩვენ რეალურად. გემშვიდობებით ხალბატონ დალი. ჩვენ კი ვნახოთ ტრადიციული ეკო ამბები და წინგველოდება ეკო ვიქტორინა. ორთებერვალს მსოფლიო მჭარბტენიანი ტერიტორიების დაცვის საერთაშორისო დღე აღნიშნა. 1971 წლის ორთებერვალს ირანის ქალაქ რამსარში მიიღეს კონვენცია საერთაშორისო მნიშვნელობის მჭარბტენიანი ტერიტორიების დაცვის შესახებ. რამსარის კონვენცია უზრუნველყოფს მჭარბტენიანი ტერიტორიების შენარჩუნებას და წყლის ფრინველების არსებობისთვის საჭირო ადგილების დაცვას მთელ მსოფლიოში. საქართველო ამ კონვენციას 1996 წელს შეუერთდა. ქობულეთის დაცულ ტერიტორიებს და კოლხეთის ეროვნულ პარკს კი საერთაშორისო მნიშვნელობის ჭარბტენიანი ტერიტორიების სტატუსი მიენიჭა. ორაციო ლორენსმა პარაპლანით ფრენაში არაერთი ტიტული მოიპოვა. ამ რამდენიმე დღის წინ კი თავის გულშემატკივრებს კიდევ ერთხელ დაამახსოვრა თავი და ულამაზესი სანახაობა შესთავაზა. საქმე ის არის, რომ სპორტსმენმა პარაპლანით ჩრდილოეთის ნათების ფონზე გადაიფრინა. რთულ მეტეოროლოგიურ პირობებში პარაპლანით გადაფრენა არც თუ ადვილი იყო, რადგან ამ დროს ნორვეგიაში ძლიერი ქარბუქი და ყინვები მძინვარებდა. კლიმატის ცვლილება ერთ-ერთი ყველაზე მწვავე გარემოს დაცვითი პრობლემაა მსოფლიოში. ეს ვიდეო ევროპის უმაღლესი მწვერვალის, მონბლანის დალაშქვრისას არის გადაღებული. მთამსვლელმა კარლოს დრიუსმა კადრებში დაგვანახა, თუ როგორ სწრაფად დნება მყინვარები, რაც რა თქმა უნდა კლიმატის ცვლილების შედეგადაა გამოწვეული. ვიდეო კიდევ ერთხელ შეგვახსენებს, რომ კლიმატის ცვლილება ილუზია არ არის, ის რეალურად ხდება დედამიწაზე. სულახლახან მსოფლიო კინოეკრანებზე კუნგ-ფუ პანდას 3-ის პრემიერა შედგა. ანიმაციური ფილმის მთავარი გმირი, ყველასთვის საყვარელი და თუნია, თავისი მეგობარი პანდების გადასარჩენად იბრძვის. ამ ვიდეორგოლში კუნგ-ფუ პანდას ხმა, სახეობი ჯეკ ბლეკი, ახალი თავგადასავლების შესახებ მოგვითხრობს და ამავე დროს შეგვახსენებს, რომ ველურ ბუნებას ჩვენი დაცვა და დახმარება სჭირდება. დავრუნდით ეთერში და ამასობაში ეკო ვიქტორინის დროც დადგა და დღევანდელ ჩვენს ვიქტორინაში ერთმანეთს ეჯიბრებიან შინდისის საჯარო სკოლა. აპლოდისმენტები თქვენ და ხაშურის მე7 საჯარო სკოლა თქვენს ასევე აპლოდისმენტები. როგორ ხართ, აბა? კარგად შემართეთ. ხო, ნერვიულობთ? არა, არა. არც თქვენ, ხო? არა. ძალიან კარგი, ეს უკვე ნიშანია იმისა, რომ კარგი თამაში გამოგვეთ, რომ ნერვიულობა ყოველთვის ხელს უშლის ხოლმე თამაშს. მაგრამ ჯერ გავიცნობთ ახლა თქვენს გუნდს, აბა გისმენთ. მე ვარ ანა და ჩემი ჯგუფის წევრები არიან მარიამი, დიანა, ნიკოლოზი და თემური. კლასელები ხართ თქვენ? არა, ესენი კლასელები, მე უფროს კლასში ვარ. აჰა, თო კაპიტანი ზავიტო, ხო? გუნდს რა ერქვა? გუნდს ქვია ჰელიო. გამდინარე იქიდან, რომ მზის ენერგია ძალიან მნიშვნელოვანია, ჩვენ ჯგუფს დავარქვით ჰელიო. Ну, გადასარევე. და თქვენ გუნდსაც გავიცნობთ ზეონები. გაორჯობა, მე ვარ ეთუნა, ჩვენ გუნდია ნიკე და გაგაცნობთ ჩვენ გუნდის წევრებს, ეს არის ნინი, სპირიდონი, ანი და ანი.
Etuna Nike chet gvitkhari mare. Nike chuan gunts imito khuia ro Nike aris gamarjobas khalmert da akhna gaundinar. Da es pikrobto tarmatebas mogidat. Kargi. Браво, аплодисментები. ნახოთ როგორი თამაში გამოგვივა, თუმცა სანამ თამაში დავიწყებდეთ, უნდა ავხსნა წესები. ჩვენი ვიქტორინა სულ 3 ტურისგან შედგება, თქვენ ეს კარგად იცით. პირველ ტურში იქნება 5 შეკითხვა და კითხვაზე სწორი პასუხი ფასდება 1 ქულით. მეორე ტურში არის 2 შეკითხვა და კითხვაზე სწორი პასუხი ფასდება 2 ქულით. მესამე შეერი 1 და ფასდება 9 ქულით. ხო. მოსაპირებლად გაქვთ 30 წამი და უფრო დეტალურად თითოეული ტურის წესებს გზადაგზა აგიხსნით. ასევე მინდა გაგაფრთხილოთ, რომ კითხვაზე პასუხის გაცემის უფლება გაქვთ მხოლოდ მაშინ, როდესაც მე ვიტყვიო წამზომი ჩაირთო. წინააღმდეგ შემთხვევაში პასუხის გაცემის უფლებას მოიპოვებს მოწინააღმდეგე გუნდი, ასე რომ ესეც გაითვალისწინეთ. მოვემზადოთ ახლა, ჩვენ ვიწყებთ პირველ ტურს. ახლა ესე ვიწყებთ პირველ ტურს, როგორც გითხარით, პირველ ტურში 5 შეკითხვა გელოდებათ, ოღონდ აქ ხდება ესეთი რამ, რომ კითხვებზე პასუხი ეტაპობრივად რთულდება. რატო? რადგან იმატებს სავარაუდო პასუხების რაოდენობა. ოჩახ. მოსაფიქრებლად რო 30 წამი გვაქვს, ხო ვთქვი? თქვით. კითხვები გვაქვს? არა, მაშინ დავიწყოთ. არაფერი კითხვა არ არის, ყველაფერი გასაგებია და მაშინ ახლა მოვემზადეთ ყურადღება, ნახოთ პირველი შეკითხვა ეკრანზე. რამდენი ძირითადი ქმედებისგან შედგება ნარჩენების იერარქიის მოდელი? 6 თუ 5. სამზომი ჩაირთო. ისე რაც ამ თემაზე ჩვენ ალაპარაკებთ გადაცემაში. იმდენი. მაგრამ მაინც ჯელობენ. ხმა გავიგე და კარგად დააჭირე რელაქს. ოაი. განათ და კარგი არის პასუხი ანა გისვენთ. ჩვენი პასუხია 5. რა თქმა უნდა. პირველი ქულა, 1 ქულა თქვენ. გუნდ ჰელიოს. დათუნა რა ასვეთყვი ან ნინი ამდენს საუბრობთ ნაიამ ქმედებაზე ამ ხუთ ძირითად ქმედებაზე ნარჩენების მარკაზე გავხსენებთ რომ პირველი არის შემცირება შემდეგ არის ხელახალი გამოყენება შემდეგ არის გადამუშავება შემდეგ ნარჩენების ენერგიად გადაქნა და ბოლოს და ბოლოს არის განთავსება და პირველი სამი შეადგენს სამი ერის პრინციპს სამი არის პრინციპი რომელზეც არაერთხელ გვითქვამს ბატონო საერთოდ ბევრ ქვეყანაში ამ ხუთ ქმედებას სხვა ქმედებებიც დაუმატეს იმისთვის რომ როგორმე შეემცირებინათ ნარჩენები თუმცა კლასიკური მოდელი მაინც ამ ხუთი ძირითადი კომპონენტისგან შედგება ესეც ასე 1 ქულა თქვენ ანგარიშია 1-0 გუნდი ჰელიოს სასარგებლოდ აპლოდისმენტები თქვენ ყველაფერი წინარისო და ამზადებით შემდეგი შეკითხვისთვის. დაასახელეთ ლითონი, რომელიც პირველად გამოიყენა ადამიანმა. ეს იყო ოქრო, სპილენძი თუ ვერცხლი და ფალსტარტი. ხო, თავიდან ხო გაგაფრთხილე. ოქრო, სპილენძი თუ ვერცხლი. წამბემი ჩაირთო და შეგიძლია დიფიქრო და ისე გვიპასუხოთ. ხო, აბა გისმენთ? ჩვენი პასუხია სპილენძი. რა თქმა უნდა, სპილენძი. აპლოდისმენტები. გარწმუნებული ვარ თქვენ ციცოდეთ. ხო, ეს და ამიტომაც იჩქარეთ, მაგრამ არა უშავს. ხო, რა თქმა უნდა, პირველი ლითონი, რომელიც ადამიანმა აღმოაჩინა, ეს იყო სპილენძი. ეს მოხდა დაახლოებით 9000 წლის წინ. ქვისგან განსხვავებით, ლითონის სპილენძის გადნობა და გამოჭედვა შეიძლებოდა, თუმცა ეს ოქროსფრად მძინავი ლითონი რბილი იყო და ადვილად იღუნებოდა. მალე ადამიანმა მეორე ლითონი კალას აღმოაჩინა და მან კალა და სპილენძი ცეცხლ ერთად გადაადნო და შედეგად რა მიიღო? ბრინჯაო მიიღო. აი ამ გამდნარ ბრინჯაოს ყალიბებში ასხავდა ადამიანი, როდესაც ლითონი ცივდებოდა ყალიბიდან ტკიცე და გამძლებს სულებს, მახვილებს, ხანჯლებს, სატეხებს და სხვა იარაღებს იღებდა ხოლმე. აი ესე დამთავრდა ქვისხანა და დაიწყო ბრინჯაოს ხანა. პატარა ექსკურსიაც გავაკეთეთ ისტორიაში. აპლოდისმენტები კიდევ ერთი ქულა გუნდ ჰელიოს ანგარიშია 2-0. თუმცა ყველაფერი წინ არის. მოვემზადეთ და ნახოთ შემდეგი შეკითხვა. როდის არის ოზონის შრის დაცვის საერთაშორისო დღე? 31 ოქტომბერს, 11 დეკემბერს, 16 სექტემბერს თუ 22 მარტს? სამზომი ჩაერთო. ოზონი. ოზონი. არის პასუხი ანა. ჩვენ ვფიქრობთ რომ ეს არის 22 მარტი. არ არის, ნამდვილად არ არის 22 მარტი, დრო არის და ეთუნა. ой так пирет да ისე გვიპასუხეთ. ჩვენი პასუხია 31 ოქტომბერი. არც 31 ოქტომბერი არ არის. სწორი პასუხი იყო 16 სექტემბერი. 16 სექტემბერი.
Ara ushav sangarish utsdelia klav 2:0. Ozonis shris datsvis dghe gaeros initsiativit 1994 tsildan aqinishneba. Am tarikhs qovotsilurat soplios 194 kveqanashi aqnishnaven. Kholo 1996 tsels sakartvelo sheuvertda Venis konventsias da Monrealis okups. Amit chven avighet saertashoriso valdebuleba rom etapobrivi shemtsidebit sabolot amovighebt khmarebidan ozon damshlel nivtierebas da fikrop ro es sul male moxteba. Media. Агарში 2:0 აუ როგორც უკვე ვთქვით. აპლოდისმენტები. და კიდევ ერთი შეკითხვა პირველი ტურის მოვისმინოთ. რომელი არ არის თევზი? ზღვის დრაკონი, ზღვის მელა, ზღვის ღორი, ზღვის მამალი თუ ზღვის ეშმაკი? წამზობ ჩაკით. ზღვის ეშმაკი ნახე რა. აჰა. შენ? ნეტარ არის კითხვა. არის პასუხი ანავე გავერთე საუბარში ნინისთან გისმენა რა. ჩვენი პასუხია ზღვის ღორი. ზღვის ღორი, აბსოლუტურად წორე. კიდევ ერთი კულა თქვენ. ზღვის ღორზე რამეს მეტყვი ნინი? რა ვიცი აბა. ან შენ დათუნა. დათუნა. ზღვის ღორი დელფინის ერთ-ერთი სახეობა და შესაბამისად ის ძუძუმწოვარია და არა თევზი. და ეს სახეობა წყლის ზედაპირთან ახლოს დაცურავს, თუმცა აფარინების განსხვავებით ხშირად არ ხდება წყლიდან. მოკლედ ზღვის ღორები ჯგუფებად ცხოვრობენ და სეზონურად მიგრირებენ კიდეც. აპლოდისმენტები დათუნას. აგარიცი 3:0 და გველოდება პირველი ტურის კიდევ ერთი შეკითხვა, ასე რომ მოვემზადოთ, დაძაბულობა მოვიხსნათ და მოვისმინოთ შემდეგ შეკითხვა. რაც შეისწავლის გეოდეზია? კლიმატს, ქიმიურ შემადგენლობას, ტექტონიკურ პროცესებს, დედამიწის ფორმებს, მიწისქვეშა წყლებს, ოკეანისა და ზღვის ზემოქმედებას ხმელეთზე. წამზომი ჩაერთო. საინტერესო კითხვა. საინტერესო კითხვა კი. ქართულიც. არის პასუხი ანა, აბა. აბა, სორი. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს არის ოკეანისა და ზღვის ზემოქმედება ხმელეთზე. არ არის, დრო არის, ცოტა დარჩენილი და ეთუნა უცებ უნდა გვიპასუხო. თქვენი პასუხია ტექტონიკურ პროცესებს. არც ტექტონიკური პროცესები არ არის, სინარგეში პასუხი იყო დედამიწის ფორმებს. ამ კითხვას ვერ უპასუხეთ, მაგრამ მე გეტყვით რამოდენიმე სიტყვით გეოდეზიის შესახებ. ესე იგი, გეოდეზია არის მეცნიერება, რომელიც შეისწავლის დედამიწის ფორმებს და ზომებს, ხოლო მიღებულ მონაცემებს რუკების შესადგენად იყენებენ. ეს არის უძველესი მეცნიერება, რომელიც ჯერ კიდევ ჩვენს წელთაღრიცხვამდე იღებს სათავეს და დღეს უკვე ყველა მიცის, რომ დედამიწა მუდმივად იცვლის ფორმას. საერთოდ ადამიანებს ყოველთვის აინტერესებდათ, როგორი იყო დედამიწის ფორმა, რა ზომა ჰქონდა მას. ამიტომ მუდმივად სწავლობდნენ მის აგებულებას და ადგენდნენ გეოგრაფიულ რუკებს, რომ ქონოდათ ვაჭრობა და მიმოსვლა სხვა ქვეყნებთან. ამ ცვლილების საუკეთესო მაგალითია პანგეა, სუპერკონტინენტი, რომელიც 250 მილიონი წლის წინ არსებობდა და სანამ დღეს არსებულ კონტინენტებად დაიყოფოდა. მე მგონი მეტნაკლებად გავიგეთ ხო რას ნიშნავს გეოდეზია, ამის შემდეგ გვეცადინება. პირველი ტური დასრულდა ანგარიშით 3:0, ლიდერობს გუნდი ჰელიო, თუმცა ყველაფერი წინ არის და მე მინდა რომ აპლოდისმენტებით გავაცილოთ პირველი ტური. ჩვენ კი შევხვდებით მეორე ტურში. რაც ასე ვიწყებთ მეორე ტურს, დღევანდელ ვიქტორინაში ეჯიბრებიან გუნდები ჰელიო და ნიკე, ლიდერობს გუნდი ჰელიო 3 ქულით, თუმცა ყველაფერი წინ არის. ეხლა აღვხსნათ მეორე ტურის წესები. როგორც უკვე ვთქვით, მეორე ტურში ორი შეკითხვა, ხო ასე? მეორე ტურში გვაქვს ორი შეკითხვა და პირველ შეკითხვას გვია მოусმინე ბუნებას. ეკრანზე ნახავთ რამოდენიმე ცხოველის ფოტოს, შემდეგ მოისმენთ ხმას და უნდა ამოიცნონ თუ რომელ ცხოველს ეკუთვნის ეს ხმა. მოსაფიქროთ, გაქვთ ისე 30 წამი და აბა თქვენიც. აბა თქვენიც. ორა დღევა. რომელ ცხოველს ეკუთვნის ეს ხმა? მელას, ტურას, აფთარს თუ აფრიკულ გარეულ ძაღლს? სამჯობი ჩაირთო. ხმა გავიმეორებ კიდევ ერთხელ. გეცნობა. კი, მე მეც. ანა არის პასუხი. აფრიკული გარეული ძაღლი. არ არის აფრიკული გარეული ძაღლი, დრო არის და ეთუნა ორქულიანი შეკითხვაა და ახლა ალბათ ქვენიც. ოსოშვის გაიცხოველია. აჰა. კიდევ ერთხელ მოვისმინოთ, ხმა? არის პასუხი. ჩვენი პასუხია აფთარი. სწორია. ორი გულა. ისეთი შეშეთ მითხარი, ბოლომდე დარწმუნებული არიყავ, ხო მე მგონი? აფთარია, აფთარი. კიდევ ერთხელ მოვისმინოთ, რომ კარგად აგვამახსოვდეს.
ადმე რო შეხვდეს მაინც. ანუ შეხვდეს. აგარის ამასობის 3-2 გახდა. გახსნა როგორც იქდა ნიკემ. ანგარიში? ო, მაგრამ მეორე ტურში კიდე გვაქვს შეკითხვა. მეორე ტურის მეორე კითხვას ქვია გამოიცანი, ეკრანზე ნახავთ ფოტოს და მოისმენთ კითხვას. ნახოთ ფოტო. გამოიცანით რომელია დაფნის ფოთოლი? პირველი, მეორე, მესამე თუ მეოთხე. სამზომი ჩაიხდა. ორი აა არის ეთუნა. რომელია? ჩვენი პასუხია მეორე. დაფნა. კარგად ერკოებ ამ სცენარში? არ არის სამწუხაროდ მეორე. არ არის მეორე დრო არის სამაგერო დარჩენილი ანა და კარგად უნდა მოიფიქროთ და გვიპასუხოთ. ესე გეთანხმები ძალიან გავს მეორე. არის ანი პასუხი და გისმენთ აბა? პირველი. სორი, აპოზიციონდე. კიდევ ორი ქულა თქვენ. ანგარიში 5-2-ა გუნდი ჰელიოს სასარგებლოთ. აპოზიციონდები. შემო მეგობრებო, თუმცა ყველაფერი წინ არის. მესამე ტური არის. მესამე ტურს გადამწყვეტი, პრო არის 9 ქულიანი. ასე რომ მოვემზადოთ და ჩვენ შევხვდეთ მესამე ტურში. გადამწყვეტი ტურის დროც დადგა. ბავშვები როგორც ვატყობ, ნერვიულობენ? ნერვიულობთ? დაძაბულობთ. მე მინდა გირჩიოთ, რომ მოიხსნათ ახლა ეს დაძაბულობა და გაითვალისწინოთ, რომ ესე თამაში და ვერთობით. მართალია გამარჯვებული საზაფხულო იყო ბანაკში წავა, მაგრამ მაინც თამაშია და პირველ რიგში უნდა გავერთო და სიამოვნება მივიღოთ ამისგან. როგორც იცით, მესამე ტურის კითხვა ფასდება 9 ქულით, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია თქვენთვისაც და თქვენთვისაც. ამ შეკითხვას ქვია იპოვნე რუკაზე. მონიტორზე თქვენ ნახავთ ფოტოს და მოისმენთ პატარა ინფორმაციას აი ამ გამოსაცნობი ადგილის შესახებ. თქვენი მიზანია 40 წამში უკვე, იმიტომ რომ 10 წამი გემატებათ, იპოვნოთ ეს ადგილი რუკაზე. გასაგებია, ხო? მოვემზადოთ და ნახოთ ფოტო ეკრანზე. ეს ეროვნული პარკი სამხრეთ ამერიკაში მდებარეობს. მისი ტერიტორიის 30% ყინულით არის დაფარული. გრენლანდიისა და ანტარქტიდის შემდეგ ის უდიდესი ყინულოვანი მასივია. აქ ხდება უზარმაზარი მუდმივად მოძრავი მყინვარები, რომლებიც განსაკუთრებით იზიდავს ტურისტებს. მოძებნეთ რუკაზე ეს ადგილი. სამზომი ჩაერთა. აია. ლამაზეთილია ხოლმე. საოცარი ადგილია. ავიდეთ ერთხელ. შენ დაგეგმე მაშინ და? აი. ამ ყინულზე გამატარა. მე დავგეგმე. აი ახლა. შეგახსენებთ, უნდა ეძებოთ სამხრეთ ამერიკაში. აუ. პატარა მინიშნებაც მიიღეთ. აუ. არც ისე ადვილია, თუმცა დრო გაითვალისწინა ჩემო მეგობრებო, ცოტა დარჩა. დრო ამოიწურა მეგობრებო, დრო. სამწუხაროდ ვერც ერთმა ვერ უპასუხოთ. უბრალოდ მაინტერესებს თუ იცოდით, თუ არაუდობდით დაახლოებით, მაინც რა შეიძლება და ყოფილიყო ეს. არა, მაგრამ ტერიტორიულად დაახლოებით მივხვდით, რომ ანტარქტიდასთან ახლოს იქნებოდა სამხრეთ ამერიკის ბორცვი. მაგრამ რას ეძებდით არის? ეგ ისედაც ვიტყვით. თქვენ? ჩვენც. ხო, ეს იყო ლოს გლასიარესის ყინვარების ეროვნული პარკი. ის 9 ქულიან შეკითხვას ვერ უპასუხეთ, თუმცა გაიმარჯვა გუნდმა ჰელიო, აპოზიციონდები. არა უშავს. 5-2. 5-2 დასრულდა ჩვენი დღევანდელი ვიქტორინა და საჩუქრების დროა ჩემო ნინი და დათუნა. თქვენთვისაც გვაქვს საჩუქრები. ეს თამაში იყო და ესე იგი, ისეთი თამაში რომელმაც რაღაცები გასწავლოთ, ხო ასე? თქვენ გადმოგეცემა სერტიფიკატები ნიშნად იმისა, რომ მიიღეთ მონაწილეობა ჩვენს ეკო ვიქტორინაში და ასევე წიგნი რა არის თავისუფლება, რომელიც გამოსცა არასამთავრობო ორგანიზაცია მოქალაქემ. მოქალაქემ გამოსცა, მაგრამ შენ თუ გაიგე ბოლოს და ბოლოს რა არის ეს თავისუფლება? რა ვიცი, ყველასთვის ინდივიდუალურია. გიორგი, ჟურნალის შინ ასევე. ასევე გადმოგეცემათ ჟურნალის შინ, ეს დათუნა გაუნაწილე, რომელშიც ძალიან ბევრ საინტერესო ინფორმაციას იპოვით სახლზე, აგარაკზე, ბინის ინტერიერზე, ეკოლოგიურ სამშენებლო მასალებზე, ეზოს გამწვანებაზე, ოთახის სცენარებზე და ასე შემდეგ. ეს არის პირველი ქართული მაღალპოლიგრაფიული ჟურნალი ამ სფეროში, და რაც კარგია, ყველა ნომერს პატარა სიმბოლური საჩუქარი მოყვება, ასე რომ ყველას გირჩევთ წაიკითხოთ. ესეც თქვენ და ამ დროს რა ხდება ხოლმე? აპლოდისმენტები. უფრო მეტი თუ შეიძლება, რა, უხდება. საგზური ეკობანაკში გადაეცემა გუნდ ჰელიოს. გილოცავთ ჩემო მეგობრებო. ასე დასრულდა ჩვენი დღევანდელი ვიქტორინა. ჩვენ კი გემშვიდობებით შემდეგ კვირამდე.
წარმატებებს გისურვებთ. კარგ გზანდებოდეთ. ნახვამდის.